მოგესალმებით. ვისაუბროთ ბედნიერებაზე, უბრალოდ იმ ნიშნებზე, რომლებიც ახასიათებთ ბედნიერ ადამიანებს. პირველი და ძალიან მნიშვნელოვანი ნიშანი არის ის, რომ ბედნიერ ადამიანს არ ადარდებს სხვისი აზრი საკუთარ თავზე. და ეს იმას კი არნიშნავს, რომ დარწმუნებულია, რომ მხოლოდ თავად არის სწორი და მართალი და მხოლოდ მან იცის ჭეშმარიტება. არამედ იმით აიხსნება, რომ ის საკუთარ აზრს და სხვების აზრს კარგად აცნობიერებს და ხვდება, რომ ყველა აზრი ვერ დაემთხვევა ერთმანეთს. აქედან გამომდინარე, საკუთარი ღირებულებებით ხელმძღვანელობს ამ ცხოვრებაში. მეორე ნიშანი, ეს არის პოზიტიური აზროვნება. ბედნიერი ადამიანი პოულობს ყველა მოვლენაში რაღაცა დადებით. და ეს რა თქმა უნდა არ ეხება ყველა მოვლენას, თუმცა ყველა მოვლენაში შეიძლება ვიპოვოთ რაღაცა პოზიტიური და თუ ყურადღებას პოზიტივზე გავამახვილებთ, ამ შემთხვევაში ჩვენ დავინახავთ, რამდენად მნიშვნელოვნად და პოზიტიურად იცვლება ჩვენს ირგვლივ რეალობა და ის მოვლენები, რომელშიც ვიმყოფებით. მესამე ნიშანი, ასეთი ადამიანები, ანუ ბედნიერი ადამიანები არიან აქ და ამჟამად აწმყო დროში. ისინი არ მოგზაურობენ დროში და არც წარსულს მისტირიან და არც მომავალს გეგმავენ ძალიან შორს. ისინი ტკბებიან დღევანდელი მომენტით, წყვეტენ დღევანდელ ამოცანებს და ზუსტად ამ მოქმედებების შედეგად ღებულობენ საუკეთესო მომავალს ყველა იმ ვარიანტიდან, რომელიც ხელმისაწვდომია დღეს. კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თვისება, რომელიც ბედნიერ ადამიანებს ახასიათებთ, ეს არის მადლიერება და კეთილგანწყობა სხვა ადამიანების მიმართ. ისინი მარტივად გამოხატავენ მადლიერებას და კეთილად არიან განწყობილები სხვა დანარჩენების მიმართ, რაც გამოვლინდება როგორც ემპათიაში, ასევე დახმარებაში და უამრავ სხვა რაღაცაში. ისინი პატივს ცემენ სხვა ადამიანებს, მათ საზღვრებს და მათ სურვილებს. შემდეგი ძალიან მნიშვნელოვანი ნიშანი, ეს არის ამ ადამიანებს მუდმივად აქვთ სტრაფვა განვითარებისკენ, რაღაცა ახლის შესწავლისკენ, კვლევისკენ. რატომ? იმიტომ, რომ ბედნიერ ადამიანს ყავს თავისუფალი შინაგანი ბავშვი, შინაგან ბავშვს კი მუდმივად ახასიათებს პიროვნული ზრდის, განვითარების, რაღაცა ახლის შესწავლის სურვილი და ბედნიერ ადამიანებში ეს სურვილი მუდმივად შესამჩნევია. და ბოლო, რომელსაც მინდა დღეს შევეხო, ეს არის ის, რომ ბედნიერი ადამიანები ცდილობენ სამყაროს უკეთესობისკენ შეცვლას. ეს შეიძლება იყოს დაწყებული ბუნების დაცვის აქტივობებით, დასრულებული მნიშვნელოვანი მეცნიერული საქმიანობით, რომელიც ემსახურება სამყაროს გაუმჯობესებას. ეს არის ის ნიშნები, რომლებიც ახასიათებთ ბედნიერ ადამიანებს. გთხოვთ კომენტარებში დაწეროთ, რამდენი ნიშანი გაქვთ თქვენ და რომელი გჭირდებათ, რომ ამოქაჩოთ.